მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ ვითამაშებთ Brawl Stars. და პირველ რიგში არა. ეს იყოს. პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ მე ახალი ვარ YouTube-ზე. მე ესე ყველა მეხვდით. და თქვენთან ერთად მინდა რომ ოდესღაც დავდო 100 000 თასი. ანუ 100 000. და ეს დღე ერთი უკვე ვქაჩავთ 100 000 თასს. ვიდეოები დაიდება ხოლმე ალბათ კვირაში ერთხელ, იმიტომ რომ დიდად თავს არ ვიკლავთ ამაშით. ამიტომ დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, ჩემი თხოვნა ერთადერთი და დღეს ერთი მაქვს თაიერი გვჭირდება. 1 2 3 4 5 6 7 და არა, შეგიშალოთ. ამის ვქაჩავთ არ ვაკეთებ. დღეს ვქაჩავთ ედგარს. მაქვს თაიერზე. ვნახოთ სოლო მაპი. არა, აქ არ მინდა. არა, არც ეს არ გვინდა არც ეს არ ვიცი. ანუ არ ვიცი რომელი მაპი ავიღო, რომ შესაბამისი იყოს, ანუ მაპების მიხედვით ავირჩიოთ. კაი. სურჯი მინდა. სურჯი მიყვარს თითქოს რა. არა რა, რა სურჯი. ერთი ბრაულერი არის, რომლის აქაჩვაც ადრე მინდოდა და ეს არის, მენდი ძალიან მიყვარს და მიყვარს კიდე ეს. მოდი ჰანკი ავქაჩოთ მაქვს თაიერზე. ოღონდ, რავი, რომელ მაპზე? აქ თუ სოლოზე. მგონი, არა, მოდი სოლო იყოს. თუ ტრიო თუ, აი სოლო იყოს, არა. დავიწყოთ თამაში. დღეს ამითი მინდა რომ მოვიმატო 100 თასი, მარტო ჰანკით. ეს მაქვს თაიერს დღეს თუ ვერ დავდებ, იმიტომ რომ არ ვარ მე ის ახლა ისეთი მოთამაშე, დამხმარეები რო ყავთ ხოლმე და რაღაცა, მაგრამ შემიძლია ხოლმე ტოპ კომენტარებიდან მე არ განახლები ვარ, შევარჩიო ხოლმე ბიჭები, ვინც დამეხმარებიან მაქვს თაიერის დადებაში ან ნებისმიერი თასის დადებაში. მოდი ძმა, ჩაგეხუტო. მოკვდა. არა, გადარჩი. აუ, ეს ბროლერი არ მიყვარს სხვათა შორის, იმიტომ რომ ჩემთვის ცოტა ძლიერია. ანუ ვერ ვუმკლავდები რა. ვერ ვისწავლე როგორ უნდა მოვუგო. აუ. აი, მოდი დაივიწყეთ პირველ ეს კადრი. არ მინდოდა. ჩემი ბრალია. არა, მართლა ძალიან დებილურად გამოვედი. ანუ მე დავიბენი უცბად, კაი, ეგრე აღარ ვიზამ, მაგრამ მართლა კარგად ვთამაშობ. ანუ თავის ქება არ მინდა, უბრალოდ ეგრე არ ვთამაშობ. ეხლა როგორც გამოვიდე. თან არც ჰანკის მეინი ვარ, რომ გამოვხვა. უბრალოდ პლეიერი ვარ. კაი. ვის დავუწინოთ პირველ რიგში? არა, ორი ჩემია. ოკეი. ოთხი power cube გვაქვს მეგობრებო. აქ. ვა, გავაქრეთ. ხო გითხრათ, არ ცუდად არ ვთამაშობ ხო რა. არა, გთხოვ. ოკეი, მე რა. ანუ არ არის ჩემი მეინი რა. აი ამას ვერ ავქაჩავ. აი ამას ცალკე ავქაჩავ ხოლმე, როცა ვიდეოს არ ვიღებ, იმიტომ რომ შევირცხვი პირველივე ვიდეოში. დაბალ თასებს იმიტომ ვაწვევი, რომ ჯერ მინდა რომ დაბალი თასებიდან ამოვიდეთ ზევით და რა მივქნათ, ნუ რა ვქნათ, ჯანეტი არ მიყვარს, მაგრამ კაი ცოტას გავაძლიერებ, რომ ცოტა ძალა რო ქონდეს. კაი, ჰა, 6-მდე იყოს. ეხა სოლო აქ არ გვინდა თუ გვინდა? მოდი ფიქრობ უფრო. მოდი ეს იყოს. რავი, ცოტა შეუსაბამელი მაპი არის, მაგრამ მიყვარს რა ვქნა ეგ მაპი. მან დავქაჩე პირველად კოლტი ადრინდელი რანკისთვისები, თუ როგორ იყო, ანუ ადრინდელი რანკები რო იყო, ანუ მან ხო სხვანაირად იყო შეფასებული. ანუ ხო იყო 27 რანკი და სად იყო 35 რანკი. 27 რანკზე ავიყვანე მუტაციით, აი ზუსტად ერთი წლის წინ რო იყო გაზაფხულზე იყო, ხო, მაისში რო იყო, ის სეზონი რო იყო გოძილას ის რო იყო, მაშინ ავქაცე კოლტი 27 რანკზე, ანუ ძალიან მაგარი იყო. თან ეს მაპი იყო და თან აი აქ კედელს ვხედი ხოლმე. ეფსაც ვაკეთებ. ძალიან ბევრ რაღაცებს ვაკეთებდი ხოლმე ძმა. Oh pretty, I believe I can fly. ეგ არის, წავედით ეხლა იმასთან მივიდეთ. ეგ არის, მოვიგეთ. კაი, ცოტა ტოქსიკი ვიქნები. წავიდა და play again-ი. არ მომეწონა თითქოს ჯანეტი. ნუ არა, ვინ ჯანეტის მეინია იმას ბოდიშით, მაგრამ არ მიყვარს მე ჯანეტი ბრაულერი. ისე ბოტები, ნუ 100-მდე ბოტები არიან და ამიტომ სწრაფად შეგვიძლია ძალიან ავქაცოთ. ნერვებს მიშლიან ჩემი რენდომები. ოი მე 1500 კარგი დემეიჯი კი აქვს ისევ. რათა შორის მომწონს ეს. მეგობრებო, გავაგრძელებთ კიდევ ცოტა ხანი დაპაუზება მომიწია, ასე ვთქვათ. ორი წუთით აქ შევალ, რაღაცები მაქვს გამოსართველი, მოდი ისეთ ჩაუწიოთ. უფრო ვიდეო რო უფრო კარგი იყოს და ამ მეტი არაფერი არ გვჭირდება. კაი. ეხა ანუ მოვიგე რამდენიმე ხელი ჯანეტით, ანუ ფიზიკურად ვერ იმაშვებოდი, ვერ ვიღებდი, ხა ორი იყო ძალიან და არ მინდოდა. და ეხა გავაგრძელებთ ჩვენ ვიდეოს გადაღებას. ძალიან კარგ პირობებში, შედარებით სიჩუმეში. რაც შეეხება ჩვენ ოპონენტებს. ძალიან სუსტები. ეს პინი მინდა ძალიან ის რო იმას რო აქ რა. ანუ არ მომწონს, ძალიან ვერ ვთამაშობ ამ ჯანეტით და არ მომწონს და ამიტომ ტყუილა არ მითხრათ რომ ვერ ვთამაშობ და რაღაცა არ ვარ ჯანეტის მეინი, რამდენიმე მეინი მყავს და კი მყავს მაქს ტიერზე და ძალიან კარგადაც ვთამაშობ მაგეებით და ანუ ტყუილა არ დამიწეროთ რა რომ ვერ ვთამაშობ და რაღაც. თუ კაი, წამოგავფრინდეთ, ჩვენ მანამდე ის მოვკლათ იმას მიხედავენ, აჰა ძმაო. და მოვიგეთ. ძალიან ადვილად და ძალიან სწრაფად და ძალიან მშვიდად მოვიგეთ. 50,000. აი ჩემი კლასელი. აა ეს არასრულად ჯერ, აი ნახეთ მეგობრებო, მე უკვე ავედი. და ეს თავდება პროფასი არა 7 დღესა და 20 საათში. ეს ვიდეო თუ 1000 ლაიქზე, ასევე TikTok-ში ცოტა ვიაქტიურებ და აი ამას ავქაჩავ, დავდებ ლეჯენდარის ყველას ხათრით. ანუ ზოგადად არ მიყვარს რანკედის თამაში, იმიტომ რომ უბრალოდ ფონი მომწონს უკან რო გაქვს, მაგრამ რანკედს იმიტომ არ ვთამაშობ, რომ ძალიან დროის კარგვაა და თასები ჯობია, მაგრამ თუ ეს ვიდეო ავა 100 ლაიქზე, კაი, 50 ლაიქზე ჯერ არ გვინდა ძალიან დიდი მიზნები, ან 10 ლაიქზე ავქაჩავ. იმიტომ რომ ზოგადად არა, ეს ნაღდები არიან. ხო, არა, არა. კაი, ნუ არ შეიმჩნიოთ რა. ბიჭო, რა დებილი პაიპერია. ბოდიშით სიტყვით. ნუ კაი, არა უშავს. მგონი წავა. ნუ რავი, გავუმართლე, ეგ მის გამიმართლებს. დიდად არ მიყვარს ხოლმე მაგ ნიშანს რო უჩვენებ მეცოდები. ერთხელ ვიღაცა ტიპი იყო რა და კოლტით ვთამაშობდი და დისლაიკი დამიწერა. ანუ მართლა არ მithამაშია კარგად, მაგრამ ნერვი მომეშალა რა, ანუ დისლაიკი რატო თქო და დავიმატე მერე. ვითამაშე ერთი ერთზე და გავიგე რა და დავწერე დისლაიკი. ან დისლაიკი რა ეს პინი რა, ეხა რასაც უწერ ხოლმე მათ აღარ მახსოვს რა ქვია. სპანჯბობ. ხო და ბიჭო, ანუ დაუწერე, მაგრამ შემეცოდა რაღაცნაირად რა, ისე გავიდა და კაი ხო ბოდიშიო რაღაცა და მე შემეცოდა რა და მეთქი შევედი და ესე ბოდიშიო რა. და დავმეგობრდი მაგასთან. რა გინდა ძმა, პროსტა გესვრი თორე, ცუდს კი არ გეუბნები. წავიდა, წავიდა, წავიდა. მაქვს ტაიერი, წავიდა. ეგ არის. ბოტ 6. რატო აწერიათ? ეგ არ მევასება ხოლმე. ბოტებს არ აწერიათ ბოტები და ამათ აწერიათ ბოტ 6. კი ეტყობათ ბოტები რო არიან. ო, ფრენკი, გეი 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 გეი. აფრინდი, აფრინდი, ხო? ოპა, სურვაიელი. Bro, ოკეი, მოკლედ, კაი, ახლა ორი წუთი დავაპაუზებ ვიდეოს და ისევ მოვალ. დავბრუნდით, ძალიან სწრაფად ვითამაშოთ. 100 დავდოთ, იმიტომ რომ მგონი, როგორც მახსოვს, როცა YouTube არხს ვაკეთებდი, ლიმიტი დავაწესე 15 წუთი. და თუ ეგ ნამდვილად ეგრე არის, მომიწევს რომ ვერ გავაგრძელო ვიდეო და რაღაც ქათი გაუკეთო. ამიტომ მაინც იცოდეთ, რომ შეიძლება მე 100 კიდე რა სხვა ბრაულერებითაც ავქაჩო, უბრალოდ ვერ დავდო რა, იმიტომ რომ ანუ 15 წუთის 14 წუთს რო გადააცელ უკვე დადება აღარ შეგიძლია, იმიტომ რომ თავიდანვე უნდა მონიშნო. შეგიძლია ნახევარ საათიანი აირჩიო, შეგიძლია სამსაათიანი, რავი, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. და მე რატომღაც ავირჩიე 15 წუთიანი და არ ვიცი უბრალოდ რატო და მაგის გამო ეხა ვერ ვქაჩავ რა, ვერ იმაშვები რა. 15 წუთზე დიდ ვიდეოს ვერ ვდებ. ანუ ეგ ჩემ, ასე ვთქვათ, დიდ არხზე, სადაც 18 გამომწერი ყავს, მაგრამ არ მომწონს რა. კაი, მარტო მე დავრჩი. მარტო მე დავრჩი. და ბოლო მატჩი თუ არ ვცდები, კი, ბოლო მატჩი 100-მდე და იმედი არ წავაგებთ. ამდენჯერმე უკვე აღარ შეგვხვდნენ ბოტები და იმას ნიშნავს, რომ ნელ-ნელა ცოტა ზევით ავდივართ. კაი, პაიპერი. თამაშსაც არა აქვს, მა. რა კაია. არ მიყვარდა ხოლმე. არა, ცოტა ხმა უნდა ქონდეს ეხლა, ცოტა ეფექტი რო შეიქმნას ეხლა, ეფექტის გარეშე. Only Shelly ძმა. Only Shelly-ო და მე მოვკალი? არა. არა და მეც ვესროლე და დავაკელე 1500. კაი, ეხლა მთავარია ჩვენ სუპერი ავიღოთ, გავფრინდეთ, რომ ტიკამ არ შეგოასწოროს. ხო! მე მინდა რომ მივარტყა. არა. აჰა ძმა, ეგრე. Please, please. სად არის? აი ამის სუპერს ვერაფერი ვერ დავუმუღამე. ანუ ვერ ვმართავ, რო ფრინდები, მერე ერთ ადგილზე ვერ ვჩერდები, თვითონ იფრინავს რა. აი ესე ჩვენი 1100 კოლეტი. 1100 მეთქი რა კოლეტი ვაფშე 1001 ჯანეტი. Very good. ოკეი, გავაგრძელოთ. ძალიან დრო გვაქვს, ორი წუთი. ეს ვიდეო ამ ვიდეოს არ ვტვირთავ, არ მინდა, არ გადავაცელ ძალიან 15 წუთს და დავდებ. თუ ეს ვიდეო ავა, დღესვე თუ ავა 50 ლაიქზე, დღესვე დავდებ შემდეგ ვიდეოს. ანუ მე მithარით რა, ანუ მოგწონთ ეს კონტენტი, თუ არ მოგწონთ საერთოდ აღარ ვავრთავ, ვაფშე აღარ გადავიღებ არასდროს. პროსტო ვერთობი და ბარემ მეთქი გადავიღებ რამეს თქო რა. ეგეთი რაღაცა თორე მარტო თამაში, ანუ უბრალოდ ვთამაშობ რა და რაღაცზე ვითამაშო უბრალოდ თქო მეთქი რამეს გადავიღებ მაინც თქო და თუ მოგწონთ დამიწერეთ და გავაგრძელებ ამას და გავფართოვდეთ. 1000 გამომწერი დავდოთ. ძალიან გამიხარდება. თუ ოდესმე 1000 გამომწერი სადმე მეყოლება. და აქ ამათ შევუტიოთ. ო იმათმა მაგარი ფაითი იყო იმათ, ანუ პროსტოდ მგონი ეს გაქრა იქით. არა, აქაც არის, არა, აქ ამას გაჯეტი. ოკეი, ესე ნელ-ნელა ვესროლოთ. რამე PUBG-ს გადაღება შემიძლია, უბრალოდ აი ვერ ვთამაშობ ამ PUBG-ს რა, ანუ არ არის რა ჩემი თამაში. ანუ ვთამაშობ უბრალოდ. ნუ რავი, ისე აა Fortnite-ის გადაღება შემიძლია მე. Fortnite-ი ძალიან მიყვარს და კარგადაც ვთამაშობ. და Fortnite-ის გადაღება შემიძლია, უბრალოდ PlayStation-ზე მაქვს და რო არ გადავიღო, არ ვიცი. იქიდან უნდა ჩამოვიტვირთო ვიდეო. კაი, მოკლედ ვიდეოს მორჩება ეხლა, იმიტომ რომ ამამ ნული დემეიჯი გაკეთ. ვიდეოს ეხლა ვამთავრებ, იმიტომ რომ 15 წუთი გავიდა. მეორე ვიდეოს ახლავე გადავიღებ. მექნება უკვე გადაღებული და თუ ავა ეს ვიდეო 15 50 ლაიქზე, 50 არ მინდა რა, 20 ლაიქზე თუ ავა, დავდებ და თუ არა და nope. მერე დავდებ. კარგით, დაგემშვიდობებით და შემდეგ შეხვედრამდე.